ქალაქში გარეგანათების მოწყობის სამუშაოები ერთდროულად რამდენიმე ობიექტზე მიმდინარეობს. ამ ეტაპზე სამუშაოების წინაშე გამარჯვებული კომპანია მაიაკოვსკის 6 ნომერში მდებარე საერთო საცხოვრებლის ეზოში აწარმოებს. აღნიშნულ ტერიტორიაზე უკვე დამონტაჟდა გარეგანათების ბოძები. ამ დროისთვის კი სადენებისა და განათების მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. როგორც სამუშაოების მწარმოებელი კომპანიის თანამშრომლებმა განმარტეს, ობიექტზე რეაბილიტაციის პროცესი რამდენიმე დღეში მთლიანად დასრულდება. ძალიან დიდი სიბნელე 20 აი უბრალოდ ბავშვები სეზონში ხა საღამოობით უკვე ვეღარ ჩამოდიან და ისეთი სიბნელე იყო რომ ვერათამაშობდნენ ბავშვები და რა თქმა უნდა ხა განათება რო იქნება ზაფხულში ხლა სახში რო აღარ იქნება ბავშვი მთელი დღე და ტელევიზორში საყურებად ისე ეზოში ჩამოვა და რაღაცას ითამაშებს და გაერთოვა.